კინგსელებო, გილოცავთ კინგსის განსაკუთრებული სეზონის დაწყებას და გთავაზობთ ინგლისური ენის ოლიმპიადის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მეცხრე კლასი. მეცხრე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება 6 სავარჯიშოსა და ერთი ბონუს საკითხისგან. პირველ დავალებაში მოცემულია წინადადებები გამოტოვებული ადგილებით. Choose the best word to fill in spaces. I like Monica as a friend. I don't her attractive. A. Find. B. Feel. C. See. ეს სავარჯიშო 10 საკითხისგან შედგება და 20 ქულიანია. მეორე დავალებაში კინგსელმა ჩამოთვლითაგან უნდა აირჩიოს პირობაში მოცემული განმარტების შესაბამისი სიტყვა. Guess the meaning of the word according to the description. My father's sister is my A. Aunt. B. Sister. C. Mother. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში ხუთი საკითხია. მესამე დავალებაში მონაწილემ უნდა შეავსოს დიალოგი. Complete the conversation. The phone's ringing. A. I'll ring it. B. I'll see it. C. I'll get it. ამ დავალებაში ხუთი საკითხია და ის 10 ქულიანია. მეოთხე სავარჯიშო სიტყვის სინონიმის პოვნას ეხება. Find the correct synonym. მაგალითად მოცემულია nervous. A. Short. B. Direct. C. Anxious. ეს დავალება ხუთი საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. მეხუთე სავარჯიშოში კინგსელმა უნდა აირჩიოს სწორი წინდებული. Put in the correct preposition. You can depend him. A. Off. B. On. C. In. ეს სავარჯიშო 10 ქულიანია და მასში ხუთი საკითხია. მეექვსე დავალება წინადადებების შევსებას გულისხმობს. Choose the correct answer. I like films. A. Watching. B. Watcher. C. Watched. ამ სავარჯიშოში 10 საკითხია და ის 30 ქულიანია. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის ხუთი საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. ბონუს სავარჯიშო სიტყვათა მართწერას ეხება. Choose the correctly spelled word. A, B or C. კინგსი ოლიმპიადაზე საუკეთესო შედეგის დაფიქსირებას გისურვებთ. ერთად შევქმნათ ჩვენი წარმატების სამწლიანი ისტორია.